დადგა კვირა დღეს საღამოს 10:30 მე გახლავთ გიორგი დარასელია და მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი ვინც ამ წელს უცხოეთში შეხვდა ვინც რავი უძლურებას აშინახართ დაჭირებას აშინა და ვის რა გიჭირთ ალბათ ღმერთმა იცის და ვისაც გაჭირვება გაქვთ ყველას აი ამ წელს აქ ხდენოდეთ ის ყველაფერი ამას გისურვებთ გილოცავთ დამდეგშობას აუცილებლად ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ ჩვენს უწმინდეს მიულოცავ და საქართველოს მიულოცავ უწმინდესის დაბადებას 4 იანვარს და რაც ყველაფერი კარგი ქონოდეთ და აი იმისათვის რომ ყველაფერი კარგად იყოს მოდით რამოდენიმე კითხვებს მე დავსვე მამა თეიმურაზი მყავს სტუმრად ეს უბრალო ადამიანი დავიწყოთ უბრალოებით და კარგი ეთერი და კარგი წელი გვექნება და წელს მამა პირველი სტუმარი თქვენ ბრძანდებით და ძალიან მიხარია რომ თქვენ ხართ და აი ჩათქმულიც ქონდა რომ აუცილებლად თქვენ უნდა ყოფილიყავით და დაგლოცეთ თუ შეიძლება და დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ უფალმა ღმერთმა, დაულევნელ სიყვარულს უსურვებს სრულიად საქართველოს, უფალმა მოგმადლოს სიხარული, ბედნიერება და ყოველივე კეთილი, რაც არის სამყაროში, ულოცა უწმინდეს იუბილეს ღმერთმა დიდხანს გვიმყოფოს, უფალმა ხნეობა, ჯანმრთელობა მიცეს და წელთა სიმრავლე. და სრულიად საქართველოს ულოცავ დამდეგშობის დღესასწაულს განსაკუთრებული სიხარული შემოდის თითეული მართლმადიდებელის გულში და ყველას ულოცავ და ყველას უსურვებ რომ ეს სიხარული გაუნელებელი ყოფილიყოს თითეულ მათგანში. დიდი უღრმესი მადლობა მამაო და თქვენს ბედნიერებას და ყველაფერი კარგად გისურვებ და იმ სასულიერო პირებს ვინც ჩვენ გსტუმრობენ და ესე ახარებენ ხალხს და მამაო რა მინდა ისი გითხრა თქვენ ახლა რეგიონებთანაც გაქვთ შეხება რაღაცა და ამასთან დაკავშირებით მინდა გთხოვოთ რომ აი უბრალოდ ადამიანებს რომ აუხსნა დღეს რომ ყოველი წელი ჩვენი იწყება როგორ იცით რომ აი ეხა ამ წლიდან მოდი მე ბედი გამიღიმებს და კარგად ვიქნები და ყველას მინდა რომ კარგად ვიყოთ არავის არ უნდა რომ წვალობდეს და ესეც უდღეში იყოს რაღაც თითოეული დღე მისთვის რაღაცა შავად თენდებოდეს და საერთოდ არ ეცალოს ბედნიერებისათვის და ქართველმა ადამიანმა ძალიან მოიწყინა რომელსაც ყოველთვის ვამბობ აქედან და ესეთი მოწყენილი ერი არასდროს არ ყოფილა მიზეზები თუ შეიძლება რაღაცეები რითი ვიყოთ ბედნიერი იმიტომ რომ აი ეს 20-20-იც ჩაივლის ეს მაგრამ მაინც ისევ მე შემდეგ გვექნება იმედი 21-ში ხომ მაინც კარგად ვიქნები და ასე შემდეგ ძალიან საწყლები ვართ საერთოდ ადამიანები რაღაცა დარდით დავდივართ პრობლემებით ასე შემდეგ ამ პრობლემებთან ერთად ყოველთვის მარტო ვართ აი როგორ უნდა ვიყოთ ისე რომ ღმერთთან ერთად გადავიტანოთ ეს ყველაფერი და როგორი უნდა იყოს ჩვენი ხედვა რომ ამ პრობლემებმა არ დაგვღალოს და იმიტომ რომ უპრობლემა მაინც ვერ იქნება რაც არ უნდა მოხდეს უპრობლემა მაინც ვერ იქნება ადამიანი ეს უნდა ვიცოდეთ ხო აი უბრალოდ რომ ძალიან არ შეგვეტყოს რა იმიტომ რომ ღიმილი გაქრა საქართველოს აღარ იღებს ბოდიშით რა მამა აი თუნდაც ახლა რომ გავიხელოთ გამოიარეთ თქვენ თვითონაც ნახეთ ალბათ ხო ის ხალხი რომელიც ესე დაღონებული დაც აპატეთ აი ეს პირველი კითხვა 20-20-ის პირველი კითხვა არის ესეთი და თუ შეიძლება ყველაზე მთავარი რაც ალბათ ჩვენ უნდა გვახსოვდეს და ყოველთვის ეს უნდა იყოს ჩვენი საზომი ცხოვრებისა ეს არის ერთმანეთი ჩვენ ყველაზე ძვირფასი რაც გაგვაჩნია რაც გვაქვს ამ ცხოვრებაში ვინც გვყავს ამ ცხოვრებაში ეს არის ერთმანეთი ჩვენ თუ გვინდა შევქვნათ საკუთარი ბედნიერება ამაში ვერავინ ვერ შეგვიშლის ხელს ღმერთმა თითეული ადამიანი შექმნა ბედნიერებისთვის თითეული ადამიანი არის განუზომელი სიყვარულისთვის და განუზომელი სიხარულისთვის შექმნილი ღმერთს არ შეუქმნია ადამიანი იმისთვის რომ იტანჯოს არ შეუქმნია ადამიანი იმისთვის რომ უიმედობასა და სასოწარკვეთას მიეცეს ღმერთმა ადამიანი შექმნა ბედნიერებისთვის მაგრამ რასაკვირველია ამ ცხოვრებაში რომელშიც უამრავი ადამიანი ცხოვრობთ და მრავლად არის დაცემულობა, მრავლად არის შედეგები ჩვენი დაცემული ბუნებისა, არის განსაცდელებიც, არის პრობლემებიც, არის უამრავი რამ, რაც ადამიანს თითქოს ხდის უბედურს, რაც ადამიანს თითქოს უბიძგებს იმისკენ, რომ იყოს უიმედობაში, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ არ არსებობს განსაცდელი, არ არსებობს პრობლემა, რომელსაც ადამიანი ვერ გადალახავს და ვერ დაამარცხებს. ჩვენ ყველაზე ძვირფასი ვინც გვყავს, ეს არის ერთმანეთი და ჩვენ თუ მთელი ცხოვრება გვემახსოვრება, რომ ჩვენ ერთმანეთისთვის ძალიან ძვირფასნი ვართ, ძალიან ძვირი ფასია ერთმანეთში გადახდილი, ეს არის ქრისტეს სისხლი. თითეული ჩვენგანისთვის ქრისტეს სისხლია დაღვრილი და ეს ძალიან ძვირი ფასია თითეულ ჩვენგანში გადახდილი და ეს თუ მთელი ჩვენი ცხოვრების მანძილზე გვემახსოვრება რომ ყველა ადამიანი ვინც შეგვხვდება ცხოვრებაში უკლებლი ყველა ადამიანი ვინც შეგვხვდება ცხოვრებაში ეს არის ჩვენთან მოსული ქრისტე და ჩვენთან მოსული
ანგელოზი და მას ისე მოვემსახურებით, მას ისე ვესაუბრებით, მას ისე მივიღებთ როგორც ჩვენთან მოსულ ქრისტეს და ჩვენთან მოსულ ანგელოზს. თუ თითოეულ ადამიანს ასე მივიღებთ, მაშინ ჩვენ აუცილებლად გამოვჭედავთ ბედნიერებას. ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ბედნიერნი, იმიტომ რომ ბედნიერება არის ერთმანეთში. ბედნიერება არ არის არც სრა სასახლეებში, ბედნიერება არ არის არც ოქრო ვერცხლში, არც კარგ საჭმელსა თუ კარგ სასმელში, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი მინახავს და ჩვენც გვინახავს, რომელიც სრა სასახლეებში ცხოვრობენ, უამრავი ოქრო ვერცხლი აქვს, შეიძლება კარგი საჭმელ სასმელიც, მაგრამ უბედურნი არიან. მე მინახავს ადამიანი, რომელსაც ერთი ლუკმა პური აქვს და ძალიან ბედნიერია. რატომ? იმიტომ რომ მის გულში არის სიყვარული. ბედნიერება სიყვარულში, არანაირ გარეშე მიზეზში არაა ბედნიერება. ბედნიერება არის ადამიანის სიყვარულში. როგორც სამოთხეში არა, ბედნიერება იყო ადამიანსა და ევას სიყვარულში. სამოთხის გარეთ უბედნიერესნი არიან ადამი და ევა საკუთარი ერთობითა და სიყვარულით, არა? ანუ ადგილი არ აქცევს ადამიანს ბედნიერად. ადგილმა ვერ აქცია ადამი და ევა, მხოლოდ ადგილმა ბედნიერად. თუ არ არის სულთა ერთობა და სულთა თანხმობა, თუ არ არის, ადამიანი ვერ იქნება ბედნიერი. ადამი და ევა სამოთხის გარეთ არის ბედნიერი, იმიტომ რომ იქ მოხდა სულთა ერთობა და სულთა თანხმედრა. ადგილები გარემოებანი ადამიანს ვერ აქცევს ბედნიერად. ადამიანს ბედნიერად აქცევს სულთა ერთობა, ანუ სიყვარული, ანუ მზრუნველობა, ანუ მსახურება ერთმანეთის მიმართ და ჩვენ თვითონვე შეგვიძლია გამოვჭედოთ ჩვენი საკუთარი ბედნიერება თუ ამას მოვინდომებთ. თუ ყველა ადამიანს ისე მივიღებთ, როგორც ჩვენთან მოსულ ქრისტეს, როგორც უფალი ამბობს სახარებაში, რომ თითეული მათგანი, როცა იკითხებიან უფალს, როდის იყავი შენ მშიერი, როდის იყავი შენ წყურვალი, როდის იყავი შენ საპყრობილეში, ხო? რას თქვენ გაუკეთეთ ერთ მცირედ ჩემთანგანს, მეც ის გამიკეთეთ, როცა ჩვენ თითეულ ადამიანს ისე მივიღებთ, როგორც ქრისტეს, მაშინ გამოიჭედება და მაშინ დაიბადება ჩვენი ბედნიერებაც. დიდი მადლობა და სამწუხაროდ ბოროტმა ისე მოაწყო ის ყველაფერი, რომ ანუ ყველაფერი შეიძლება ბოროტს ვაბრალებ და ჩვენი ცუდი ხასიათის ბრალიც არის და ის ჩვენი ცუდი ხასიათიც ალბათ ბოროტისაგან არის, მაგრამ დობა ხალხს აღარ ჯერათ ერთმანეთს. აი ადამიანი ხოლმე იყო რომ სიტყვაზე გჯეროდეს რომ ის შენია, ის ღმერთია, მისი სახით შენ მოგივიდა ის ადამიანი ვინც შენ სიკეთეს გაიკეთებს. დღეს ძალიან ეჭვიანი გახდა ადამიანი და საერთოდ აღარ ჯერო უცხო არის ადამიანი ერთმანეთისათვის. აი ნებისმიერ შეიძლება რაღაცა ნივთს უფრო ენდო ვიდრე ადამიანს დღეს. სამწუხაროდ ჩვენ და აი რატო ხდება ხოლმე რომ აი ესე თან მიუხედავად იმისა რომ სხვა გზა არ გაქვს. ეს ადამიანები ერთმანეთს ჭირდებით. უბრალოდ აი ნებისმიერი კატარო გაირბეს ხუჩაში ისიც არ არის, ხო? უბრალოდ ისა თქვა გარბენი, ხო? ისიც რაღაცის გამო სადღაც გააჩინა, ხო ღმერთმა. ანუ აი ამ შემთხვევაში მამა ჩვენ რომ ამათი არ გვჯერა, როგორ შეიძლება რომ ბედნიერები ვიყოთ და როგორ შეიძლება რომ სიტყვაზე გაუკეთოთ ერთმანეთს კარგი, არ გვჯერა, აი ნებისმიერ რაღაცა აი აქედან ხანდახან მინდა ხოლმე მთელი გულით რაღაც ვთქვა, მაგრამ ადამიანები იმდენად სხვა განწყობით არიან, რომ ამას ვიცი რომ ვერ გამიგებენ და ჩუმად ვარ ხოლმე და ესე. ანუ არ გჯერა და ვისაც შეიძლება რაღაცა უნდოდეს რაღაცა გულით გაკეთდეს, ან გულით იყოს მისიანი, ვერ დაუჯერებენ. ანუ ყველა იტყვის რომ არა, ეს გულით არ აკეთებს, იმიტომ რომ თვითონ ვერ აზროვნებენ ისე და ყველა გონია რომ აი ჩემნაირი არის ისიც, აი სიტყვაზე. ეხლა რომ მიღიმის, მე როგორც სხვას ფულის გამო უღიმიო ან რაღაცის გამო, აი ხაც ისე მიღიმის ესეც აქვს. ალბათ, ანუ თავისით ხო ზომავს ადამიანი და ანუ ის იმდენად გახსნილები ვარ თუ თვითონ როგორც არ არის სანდო, ისე არ ჯერავს სხვისიც. აი ამ შემთხვევაში თუ შეიძლება აი ეს საცოდავი ადამიანები, იმიტომ რომ ფაქტია რომ ამან დაგვანგრია, რომ ჩვენ ერთმანეთს არ გვჯერა. ყველა ადამიანი რასაკვირველია თავად არის საკუთარი თავის საზომი და ხშირად სამწუხაროდ ადამიანები ისე აფასებენ სხვა მეორე ადამიანს, როგორც ზომავენ საკუთარ თავს, ანუ საკუთარი თავით აფასებენ სხვა ადამიანს, საკუთარი ფიქრებით ფიქრობენ სხვა ადამიანზე, საკუთარი საქციელებით მსჯელობენ სხვა ადამიანზე. ეს ძალიან სამწუხაროა. ყველაზე მთავარი რაც არის და რაც დავკარგეთ, რამაც მიგვიყვანა უნდობლობამდე, ეს არის სიყვარულის ნაკლებობა, იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს შესანიშნავად, რომ სიყვარულს არ აქვს ეჭვიანობა. სიყვარულისთვის უცხოა ეჭვი. აბსოლუტურად უცხოა სიყვარულისთვის ეჭვი. მე როდესაც მიყვარს ადამიანი, მე მზად ვარ მისთვის მოვკვდე. მე მზად ვარ მას ვენდო, აბსოლუტურად ვენდო. მე იმის იქით არ ვიყურები რა იქნება ის, რას გააკეთებს ის ჩემთვის, როგორ მომექცევა ის მე, მიღალატებს, არ მიღალატებს, სილას გამაწნეს თუ ლოყაზე მაკოცეს, მე ამას არ უყურებ. მე მიყვარს და მზად ვარ ჯვარს ვეცვა მისთვის. ეს არის უფლისქმედება, ხო? მაცხოვარი რომ დაკვირვებოდა იმას, რას გავაკეთებდი ჩვენ ადამიანები
და ამის მიხედვით ემოქმედა ხომ მაშინ მაცხოვარი ჯვარს არ ეცმეოდა იმიტომ რომ მაცხოვარმა ადამიანებისგან არ მიიღო სიყვარული მაცხოვარმა ადამიანებისგან მიიღო ლანძღვა მიიღო გინება ფურთხება სილა ჯვარცმა მიიღო მაგრამ მაცხოვრის მიზანი იყო სიყვარული და მაცხოვრის მიზანი იყო ის რომ თითოეული ჩვენგანისთვის დაენახებინა თუ რაოდენ დიდი ძალა აქვს სიყვარულს და მოდის რა უფალი ამ ქვეყნად თითოეულ ჩვენგანს გვასწავლის სიყვარულს და გვეუბნება რომ თავგანწირვა ეს არის გზა ღმერთთან მიმყვანებელი და ამ თავგანწირის ვიქით არ უნდა იყურებოდე თავარია შენ იყო მოწოდებული იმისთვის რომ გასწირო თავი ქრისტიანი ასეთია სიყვარულს არ გააჩნია ეჭვი მე ცხოვრობ მე ვშრომობ იმისთვის რომ თავი გავწირო მე ვშრომობ იმისთვის რომ შენ გემსახურო ასეთია ქრისტიანი და არ ვიყურები იმის უკან რა იქნება იმის უკან შეიძლება იყოს ღალატი იმის უკან შეიძლება იყოს სილა იმის უკან შეიძლება იყოს ჯვარი რომელიც გოლგოთაზე საკუთარი ხელით უნდა ამკიდო და ამატანინო და იმ ჯვარზე მიმალურსმო ამის უკან შეიძლება ეს ყველაფერი იყოს მაგრამ მე როდესაც მიყვარს მზად ვარ ამ ჯვარზეც მზად ვარ ამ გოლგოთაზეც მზად ვარ რომ მთელი ჩემი ცხოვრება გავწირო იმიტომ რომ მიყვარს და მე იოტის ოდენადაც საკუთარ თავში ეჭვის დონეზეც არ უშვებ რომ ამის უკან რაიმე ცუდი შეიძლება იყოს იმიტომ რომ სიყვარულისთვის ეჭვი უცხოა სიყვარულისთვის აბსოლუტურად მიუღებელია ნებისმიერი სახის სხვანაირი ფიქრი რომელიც ეჭვს შეიცავს მოსიყვარული ადამიანს უყვარს და მოქმედებს ასეთია ქრისტიანი ჩვენც ასე უნდა ვიცხოვროთ უნდა შევიყვაროთ ერთმანეთი დაუეჭვებლად ეს ყველაზე მთავარია არა რაიმე მიზეზით თუ არსებობს მიზეზი ადამიანთა შორის ესე იგი ეს არ არის სიყვარული ეს არის მიზეზის სიყვარული უშუალოდ იმ კონკრეტული მიზეზის სიყვარული გამოდის თუ მე რაიმე მიზეზის გამო მიყვარს ადამიანი მე ადამიანი კი არ მიყვარს მე ის მიზეზი მიყვარს რის გამოც ვარ იმ ადამიანთან მაგრამ თუ გამოვრიცხავთ მიზეზს ერთმანეთში ჩვენ დაგვჭება წრფელი სიყვარული და დაუეჭვებელი სიყვარული რაც არის ქრისტეს გზა და უფალმა სწორედ ეს დაგვანახა თავისი ამ ქვეყნად მოვლინებით რომელსაც აი ვიდღესასწაულებთ ხვალ უკვე ორშაბათს ღამისთევის მსახურებით შევხვდებით ამ უდიდეს დღესასწაულს და აი საკუთარი შობით საკუთარი ამ ქვეყნად მოვლინებით ჩვენ დაგვანახა ადამიანობა როგორი უნდა იყოს ადამიანი უნდა იყოს თავგანწირული და დაუეჭვებელი რწმენით მოარული ამ ქვეყანაზე თითოეული ადამიანისთვის მადლობა ძალიან დიდი მამაო მაგრამ აი ადამიანის გულწრფელობა დღეს არავის აღარ ჭირდება ისეთ სიტუაცია და ამ შემთხვევაში აი იმ ადამიანებმა რა ქნან ვისაც უნდა რომ იყვნენ გულწრფელი და უბრალოდ ვერ ნახის ის ადამიანი ვისაც აი ყველაფერს გაანდობენ ან ხო ხდებით ანუ ვის მიმართაც გამოიყენებენ ამ მათ გულწრფელობას იმიტომ რომ შეიძლება შენი გულწრფელობა ისე შემოგიბრუნდეს რომ სავალალო მდგომარეობად გიქცეს და ძალიან ცუდად და ბოროტულად შემოგიბრუნდეს აქ და სანანებელი გაგიხდეს და რაც აუცილებლად ბოროტი ისე აკეთებს ხოლმე რომ შემდეგ შენი გულწრფელობა იქნება ის ზუსტად რომ სანანებელი გიხდება ჭყალებში სანანებელი ქრისტიანა შეიძლება არა მაგრამ ანუ იმ ადამიანებთან ან სხვა ამბავში ყოველთვის შემდეგ ეს ხდება ხოლმე სანანებელი და ანუ აი ძირითადად ამიტომაც იტანჯებიან ადამიანები ვინც არის გულწრფელი ზუსტად ვიცი რომ სწორედ ის იმ ადამიანებისთვის აი ამ დედამიწაზე არ არის სიხარული საოცარია პავლე მოციქულის სიტყვები რომელსაც წარმოსთქვამს იგი და ამბობს რომ საკუთარ თავზე და ქრისტიანებზე ამბობს ამას რომ ჩვენო სულელი ქრისტეს მიერო ხოლო თქვენ ბრძენ რატო ამბობს ამ სიტყვებს ხშირად სწორედ ადამიანური საზომით, ადამიანური გაგებით, როგორადაც სამწუხაროდ ადამიანები საზღვრავენ სამართალს, ქრისტიანობა არის ისულელი. ადამიანური გაგებით, როგორადაც ისინი საზღვრავენ. რატო? ადამიანებს არ ესმით, როგორ შეიძლება მე თავი გავწირო შენთვის და სანაცვლოს არ ველოდე. როგორ შეიძლება მე შენ ლოყაში გაგარტყა და შენ მადლობას მიხდიდე. როგორ შეიძლება გაგინებდე და შენ მლოცავდე. როგორ შეიძლება გწყევლიდე და შენ მაკურთხებდე. ეს ადამიანური საზომით აბსოლუტურად გაუგებარი რამ არის. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული ჩვენ სულელ ქრისტეს მიერ და ქრისტიანები ვიყოთ მათთვის, ვისაც ეს არ ესმით სულელნი, მაგრამ ჩვენ ვიცით თუ რა არის ჭეშმარიტება. ჩვენ გვყავს უდიდესი მაგალითი, უდიდესი საზომი ჭეშმარიტებისა თავად ღმერთი, რომელიც ხდება ადამიანი. და როცა ვამბობთ, რომ აი მე გულწრფელად ვემსახურები, მაგრამ არაფერია სანაცვლო, ამის მაგალითი გვყავს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელიც განუზომელი, განუსაზღვრელი სიყვარულით მოვიდა აი ამ დედამიწაზე, მოვიდა და რა მიიღო ჩვენგან? რა მიიღო ჩვენგან?
კაცობრიობისგან მან მიიღო მხოლოდ და მხოლოდ დევნა. კაცობრიობისგან მან მიიღო სასტიკი წამება, სასტიკი ტანჯვა. ჯვარცმა მიიღო კაცობრიობისგან. თავისი გულწრფელი სიყვარულის წილ მან მიიღო ჯვარცმა. თავისი გულწრფელი სიყვარულის წილ მან მიიღო დევნა და ჯვარცმა. მან მიიღო ლანძღვა, მან მიიღო გინება, მან მიიღო ფურთხება. თავისი გულწრფელი სიყვარულის წინ, მაგრამ თითეული ჩვენგანისთვის ეს არის თავგანწირული სიყვარულის მაგალითი, რამე თუ მე უნდა ვიმსახურო, მე უნდა მიყვარდეს და არ უნდა ვუყურებდე რა იქნება ამის უკან და მე იტყვის პავლე მოციქული მაცხოვრის ამ გასაოცარი ჯვარცმის ამ საოცარი მისტერიის შემდგომა ზუსტად ამ სიტყვებს რომ ჩვენ სულელ ქრისტეს მიერ და ჩვენ თუ ვინმესთვის ვართ სულელნი იმიტომ რომ გვირტყამენ და ლოყას უშვერთ იმიტომ რომ გვაგინებენ და ვლოცავთ იმიტომ რომ გვწყევლიან და ჩვენ ვაკურთხებთ თუ ვიღაცისთვის მე ამის გამო ვარ სულელი და ვიყო სულელი ქრისტესთვის და ამით მე ძალიან ბედნიერი ვიქნები რამე თუ ჩემთვის მაგალითი არის ქრისტე რომელმაც მასწავლა როგორ გავწირო თავის ხვისთვის დიახ ძალიან დიდი მადლობა ესეთ ლამაზი ახსნისათვის მამაო და ამ ყველაფერთან დაკავშირებით ხა თანამედროვე ცხოვრება რახანს 2020 წელია უკვე ხო პატრიარქი გამახსენდა ზუსტად აი იგივე მდგომარეობა რაც შემდეგ აუცილებლად ეს ყველაფერი გექცევა ამათ ანუ ამას ვერ გაექცევი შენ თუ მართალი ადამიანი ხარ შენ თუ აქ მარტო გაქებენ და შენზე მარტო კაი ხდება რაღაცა პრობლემა ესე იგი აუცილებლად გაქვს შენ. იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ის ადამიანები რომლებსაც ხვევს ლანძღვა, რომლებიც ხვევზეც ცუც ამბობენ და შენ რო გაქებენ ესე იგი ანუ მათთვის მისაღები ხარ და მათთვის მისაღები არ უნდა იყო, იმიტომ რომ თუ მათთვის მისაღები ხარ, მაშინ ღმერთისათვის შეიძლება იყო არ იყო მისაღები, ხო? იმიტომ რომ ვერ აეწყობი ისე რომ ღმერთიც გაახარო და ადამიანიც, ხო? ნუ ან ცოტა რთული არის. აი თვითონ ჩვენ როგორ დავბალანსდეთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ის რომ აი ადამიანების გამო თუ ჩვენ არ გვაინტერესებს ასიტყვის ჩვენზე ღმერთი. ჩვენ გვაინტერესებს ასიტყვის ჩვენზე ადამიანი. და ყოველთვის ამის გამო შეიძლება ღმერთს ვაწყენინოთ. აი ღმერთ აი იმიტომ რომ ღმერთი ასეც ხედავს იმას არ გვაყვედრის, მაგრამ ადამიანი რო დაგვინახავს იმას დაგვაყვედრის და ადამიანთან ყოველთვის პირფერობთ, მატყუარა პოზიციაში ვართ რაღაცა და ვაჩვენებთ რომ თვითონ ძალიან კარგები ვართ. ანუ აი როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ჩვენც ის იყოს უპირატესი რომ რა სიტყვის ჩვენზე ღმერთი და არა ვიღაცა ჩემი მეზობელი ან ვიღაცა ადამიანი რომელიც არის გაბოროტებული და სულ შეიძლება გიზის და უნდა რომ რაღაც შენი ნაკლი ნახოს ან რაღაცა ჩვენ უნდა დავსვათ ყველაზე მთავარი კითხვა რას შეგვპირდა ქრისტე შეგვპირდა ქრისტე გემრიელ პურს არა შეგვპირდა სტრასასახლეებს არა ოქრო ვერცხლს არა რა გითხრა უფალ უკეთ უმემდევნეს თქვენც აქ დევნენ ქრისტიანის ბეჭედი ამ წუთისოფელში არის დევნა და რატომ არის დევნა წუთისოფელს არ ესმის ქრისტიანის წეგან ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე ძალიან რთულია იყო ამ წუთისოფელში ჭეშმარიტი ქრისტიანი და წუთისოფელმა მიგიღოს და გაგიგოს შენ ამიტომ უფლის სიტყვები თითოეული ჩვენგანისთვის არის ნუგეშიც და არის ერთგვარი მომასწავლებელი ჩვენი ხვალინდელი დღისა რამე თუ მან გითხრა უკეთ უმემდევნეს თქვენც აქ დევნენ ეს ხვედრია ქრისტიანის როცა ადამიანი ცხოვრობს ქრისტიანულად როცა ადამიანი ცდილობს რომ საკუთარი ორიენტირი გაასწოროს ქრისტეზე ის აუცილებლად იქნება დევნის ქვეშ იმიტომ რომ გამორიცხულია სამყაროში ადამიანი ქმნიდეს სიკეთეს და მას არ ყავდეს მდევნელი რამე თუ ასეთია ბოროტის ბუნება მან უნდა დევნოს სიკეთე და როცა ადამიანი აკეთებს სიკეთეს როცა ადამიანი ცდილობს მიემსგავსოს ქრისტეს მას აუცილებლად ეყოლება მდევნელი და ეს მდევნელი არის ბოროტი რომელიც ცდილობს რომ ადამიანს დაუხშას ყველანაირი წყარო ყველანაირი გზა სიკეთისა ჩვენ ყოველთვის ეს უნდა გვახსოვდეს ვინ არის ჩვენთვის უმთავრესი ჩვენთვის უმთავრესი არის ღმერთი თუ ჩვენთვის უმთავრესი არის ადამიანი, რომელმაც შეიძლება დღეს მოგვიწონოს საქციელი, რომელმაც შეიძლება ხვალ გავგლანძღოს იგივე საქციელისთვის, რომელმაც შეიძლება ესე გაგვიცინოს ანალოგიური საქციელის, ადამიანები იცვლებიან. ადამიანებს ცვალებადი აზრი აქვთ. ერთი და იგივე საქციელი შეიძლება დღეს სხვანაირად აფასებენ და ხვალ სხვანაირად დააფასონ, მაგრამ ჩვენთვის უმთავრესი არის ღმერთი. თუ რა არის ჩვენთვის პრიორიტეტი? ჩვენთვის პრიორიტეტი თუ არის ღმერთი, მაშინ მე უკვე ვიცი რომ უფლის სიტყვები რომ უკეთ უმემდევნეს თქვენც აქ დევნეს რაც მითხრა უფალმა და მე მზად ვარ ქრისტესთვის ვეცვა ჯვარს. ქრისტესთვის ჯვარცმა ზუსტად იმას ნიშნავს რომ მე ჯვარს ვეცვა თითოეული ადამიანისთვის. ანუ მე ვიცხოვრო ქრისტიანულად და არ უყურო რა იქნება ამის უკან. არ უყურო როგორ შეაფასებენ ამას ადამიანები. მთავარია რომ ვიცოდე რომ მე ვცხოვრობ სახარებისეულად. ეს ყველაზე მთავარია. თუ ადამიანის გული არის შემოსრული, დამდაბლებული, მონანული, ესე იგი
იგი სწორი მიმართულებით მიდის. ჩვენ არ უნდა უყუროთ ადამიანებს თუ რას ფიქრობენ ისინი, იმიტომ რომ მთელი სამყაროსთვის და კასტათვის მოსაწონი ვერასდროს, ყველასთვის მოსაწონი ჩვენ ვერასოდეს ვერ ვიქნებით. ასეთი ადამიანი დედამიწის ზურგზე არ დაბადებული. თავად უფალი იესო ქრისტე არ მიიღო კაცობრიობამ. ახლა ჩვენ გვინდა რომ ყველასთვის მოსაწონი ვიყოთ. ეს გამორიცხულია, ამას ვერ მივახცევთ, ასე ვერ ვიცხოვრეთ, იმიტომ რომ ადამიანები ისევ ამბობს, სხვადასხვა გარემოებათა გამო იცვლიან აზრს და დღეს შეიძლება ერთი და იგივე საქციელზე სხვანაირად ფიქრობდნენ და ხვალ სხვანაირად ფიქრობდნენ, მაგრამ ჩვენთვის ორიენტირი, ჩვენთვის ყველაზე მთავარი მისაბაძი არის ქრისტე და უნდა გვახსოვდეს ყოველთვის რომ თუ ჩვენ მივბაძავთ ქრისტეს, თუ ჩვენ ვეცდებით და ვემსგავსოთ ქრისტეს, თუ ჩვენ ვიცხოვრებთ ისე როგორადაც გვითხრა უფალმა რა, რას ამბობს უფალის სახარებაში, რომ ჩემი დები და ძმები ისინი არიან, ვინც ჩემი სიტყვა მოისმინა და დაიმარხა და აღასრულა რა, უფალთან მაშინვად როცა მის სიტყვებს უსმენ და თუ ჩვენ ვეცდებით რომ უფლის სიტყვებს მოусმინოთ და იგი აღვასრულოთ, მაშინ ჩვენ სულში და გულში აუცილებლად დამკვიდრება ბედნიერება, მაგრამ თუ ჩვენ ვეცდებით რომ ვიყოთ ადამიანთათვის მოსაწონი, ამას ვერ შევძლეთ და ვერ მოახერხებთ. რამე თუ ერთი და იგივე ადამიანისთვის შეიძლება დღეს ჩვენ ვიყოთ კარგნი და ხვალ სხვა გარემოებათა გამო ვიყოთ ძალიან ცუდნი. ადამიანები ცვალებადნი არიან, მაგრამ ღმერთი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგი თავად იარს უკუნისამდე. ჩვენ უნდა გვწამდეს, ჩვენ უნდა მივილტოდეთ იქითკენ, რომ იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგი თავად იარს უკუნისამდე. ძალიან დიდი მადლობა მამაო, ესეთი ლამაზი საუბრისათვის და თუ შეიძლება მამაო, აი დაღლილდა იმ ადამიანებს, რომ რაღაცა აუხსნათ ისეთი, რომ ადამიანი გადაიღალა მაინც. კი, რაღაცა ყველაფერი მართალია და ეგრეთ შეიძლება იყოს, მაგრამ აი ამ გადაღლას რითი უშველოს ადამიანმა, იმიტომ რომ უკვე ვეღარ პოვა ადგილი ადამიანმა თავისი, თუნდაც იქაც სადაც უნდა იყოს მიღებული. აი რო იცი რომ აი შენი არის და აქ უნდა იყო და იქაც რო ვეღარ არის შენი ადგილი. ანუ აი გადაღლილ ადამიანებს, ვისაც ჯერ კიდევ წმენა ესე არა აქვთ გამყარებული, ხო ხდებით? აი რა შეიძლება უთხრათ, იმიტომ რომ ძალიან საწყალდღეში არიან, ახლა შეიძლება აქედან ჩვენ რო საუბრობთ, ვიღაცა გვიყურებდეს და თქვასო, თქვენ შეიძლება ადვილია, მაგრამ აბა მოდი შენ აიტანე ის, ასაც მე ვიტან, ხო? მე მინდა რომ ყოველ ამ ადამიანის მდგომარეობაში შევიდე და იქიდან მართლა უთანაგრძნო რა და მართლა ყოფილა ჩემ ცხოვრებაში ესეთი მდგომარეობა, რომ ვიღაცა ძალიან ადვილად აუხსნია ჩემთვის, მაგრამ მას არ ცოდნია თუ მე რა მткиვა და დღეს ეგ პრობლემა ადამიანმა მსმენელი დაკარგა. ადამიანს მომსმენი აკავს, რომ თავის გაჭირვება ვის უთხრას აღარ იცის. მე ვიცი ადამიანები აი ქუჩაში რო დადიან გამწუხრებული სახეებით, უბრალოდ მისი გასაჭირი ვის უამბობ, ხანდახან ავტობუსების გაჩერებაზე გვერდზე რო ადამიანს ნახულობენ, იმას უყვებიან ხოლმე, რომ სახში რა მდგომარეობა აქვს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ერთმანეთი გამოგვეპარა ფაქტია. იმ ქრისტიანებს, რომლებსაც მაგარი სახარებისეულად ცხოვრობთ, მაგრა ვინახავთ მარხვებს, ასე შემდეგ და არა ქრისტიანებსაც. უბრალოდ საქართველოში ერთმანეთი გამოგვეპარა და ესეთი არ იყო საქართველო და არც ქართველი და არც საქართველოში მცხოვრები ადამიანი. საქართველოში მცხოვრებ ადამიანს მეორე ადამიანი არ ავიწყდებოდა. აი ამით იცნობოდა საქართველო და დღეს უკვე ჩვენი თავის გარდა არავინ არ გვახსოვს და მსმენელი აკავს ადამიანს, უბრალოდ სიტყვა მიაწვს. მე გეუბნებით უკვე დაბალასაგზეც ვლაპარაკობ უკვე. იმაზე აღარ ვლაპარაკობ 60 წლის და 70 წლის ადამიანებს, უკვე აღარაფრად აღარ აკდებენ დღეს სამწუხაროდ ჩვენ და რა. თუ შეიძლება მამო, აი ამასთან დაკავშირებით, ან იმ ადამიანებს როგორ უნდა უთხრათ, იმიტომ ეს ხო მოიკითხებათ, ვინც მათ არ აფასებს, ხო? ისინიც ხო ასაკში შევლენ მე, მათაც ხო არ დააფასებენ, ხო? თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით, ამე განმარტება და რჩევებს თუ მოგცემთ, მამო? სწორი ბრძანეთ ის რომ ჩვენ ერთმანეთი დავკარგეთ ადამიანებმა სამწუხაროდ რაც ჩვენ ყველაზე ძვირფასი გაგვაჩნია ერთმანეთი ამ ერთმანეთზე ვთქვით უარი და სამწუხაროდ მართლა ისე ხდება რომ ადამიანს არ ყავს ვიღაც ვისთანაც საკუთარ გულის წადილს გაამჟღავნებს საკუთარ დარდს გააზიარებს სამწუხაროდ ასე არის და ჩვენ თითქოს ერთმანეთზე ვთქვით უარი ჩემთვის ყოველთვის მაგალითი არის ქრისტე და მათთვისაც მე თუ შეიძლება მათ რამე უთხრა, სწორედ ეს ამ სიტყვებს ვიტყვი მათთვის, რასაც უფალი ამბობს სახარებაში და ამაზე დიდებული არც სიტყვები და ამაზე დიდებული არც ვინმე მეგულება დედამიწაზე ვიდრე ღმერთია, რომ ადამიანს შეეშველოს, უფალი ამბობს სახარებაში, რომ მოვედით ჩემ და ყოველი მაშრალნი და რტვირთმძიმენი და მე განგისვენო თქვენ. შეიძლება მრავალ ადამიანს უამრავი პრობლემა ჩვენ ყავს უღალატო მამა, უძღებ შვილებს, ცოდვით დაცემულ შვილებს, პრობლემებითა და განსაცდელებით
ნაყოფსილ შვილებს ჩვენ გყავს უღალატო მამა, უღალატო მეგობარი, რომელიც ყოველთვის გველოდება, რათა ეს მაშრალნი ერთ ტვირთმძიმენი მივიდეთ და მასთან განვისვენოთ. ჩვენ შეიძლება ვერ ვნახოთ სამწუხაროდ, ეს ძალიან სამწუხარო, რომ ჩვენ შეიძლება ვერ ვნახოთ ადამიანი, ვისაც გაუზიარებ ჩვენს ტკივილს. ჩვენ შეიძლება ვერ ვნახოთ მეგობარი, ხორციელი, ვისაც ჩვენს განცდებს და განსაცდელებს და პრობლემებს გაუზიარებთ და მასზევე საუბრებით, მაგრამ ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ერთადერთი უღალატო მეგობარი ჩვენ ყოველთვის გყავს, ეს არის უფალი, სადაც მივალთ და სადაც არასდროს არ დავრჩებით გულნაკლული. არ მეგულება დედამიწის ზურგზე ადამიანი, რომელიც მისული იყოს ღმერთთან და ის გულნაკლული დარჩენილი იყოს. არ არსებობს ასეთი ადამიანი. თავარია ჩვენ გქონდეს აი ეს განცდა, ეს აზრი, ეს გრძნობა, რომ გვინდოდეს ღმერთთან და არ მეგულება ადამიანი, რომელიც მივა ღმერთთან და ის რაიმეთ იოტისოდენად მაინც გულნატკენი დარჩება, ან გულნაკლული დარჩება. რამე თუ უფლის სიტყვები, ეს არის საუკუნო ჭეშმარიტება. ვინც მოვიდეს ჩემთან მაშრალი და ტვირთმძიმე, მე მას განუსვენებ, ეს არის საუკუნო ჭეშმარიტება და არ მეგულება დედამიწის ზურგზე ადამიანი, ვინც მივა ქრისტესთან დამაშრალი, ტვირთმძიმე, საკუთარი პრობლემებითა თუ განსაცდელებით და მან განსვენება არ ჰპოვოს. უამრავი ადამიანი მოდის ეკლესიის წიაღში საკუთარი პრობლემებით, საკუთარი განსაცდელებით და შემიძლია ვთქვა, რომ თითოეული მათგანი მიდის ძალიან დიდი ნუგეშით, ძალიან დიდი სულიერი საშვებელით, ძალიან დიდი სულიერი სიხარულით, რამე თუ მათ იპოვეს ღმერთი. ღმერთი ყველაზე დიდი სიხარულია, ეს ყველაზე დიდი განცდა, ღმერთის პოვნა და მასთან ერთად ცხოვრება, ეს არის ყველაზე დიდი სიხარული. ესაა სიხარული, რომელსაც უნდა ჩაეჭიდო და არასდროს ხელი არ გაუშვა. არ არსებობს პრობლემა, არ არსებობს განსაცდელი, რომელიც შეუძლებელია ვერ გადალახოს ადამიანმა. კაცთათვის შეუძლებელი, ღვთისათვის შესაძლებელია. როდესაც მოციქულები მაცხოვარს ეკითხებიან, ხო, მაშინ მისთვის არის ცხონება შესაძლებელი? და მოციქულები მაცხოვარს ეკითხებიან, მაცხოვარი პასუხობს, რომ კაცთათვის შეუძლებელი, ღვთისათვის შესაძლებელია. არ არსებობს პრობლემა, არ არსებობს განსაცდელი, რომლის მოგვარებაც ღვთისათვის შეუძლებელია. ყველა პრობლემის ნავთსაყუდელი, ყველა განსაცდელის ნავთსაყუდელი ეს არის უფალი, სადაც უნდა მივიდეთ და ჩვენი განსაცდელი და ჩვენი ტვირთი უნდა მივიტანოთ, რათა უფალმა განგვისვენოს ჩვენ. ისე ერთი მხრივ ჩემს ირგვლივ ხა ცუდი ადამიანები არ არსებობენ საერთოდ, მაგრამ ვინც ცუდად მოქცეულა, ცუდი ყოფაქცევის ადამიანებს ყოველთვის მიუყვანი ვარ ღმერთამდე. ერთ სიკეთეს კი აკეთებ, ცუდად გექცევიან, შენ ღმერთთან მიდიხარ, ხო იცი? იმაზე რომ მიდიხარ, ხო საჩივარზე რომ მიდიხარ, ღმერთთან მიშველი რა. იმ ცუდ ადამიანებსაც ხო მიყავხარ ცუდი ყოფაქცევის, თორე ცუდი ადამიანები არ არიან და შეიძლება მე უფრო ცუდი ვიყო ბევრად ხოლმე ხანდახან, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს, ვინც შენს მიმართ ცუდი ყოფაქცევით გამოირჩევიან, ერთი კაი შედეგი აქვს, რომ ღმერთამდე მიყავხარ. და კაი არის, ვინც კაი ადამიანია, ის მასშია ღმერთი და მასთან ერთად ხარ, ღმერთთან ერთად ხარ. აი ამ შემთხვევაში მამო, აი ჩვენ აი მაჭიროებლად გაჩენილი ადამიანები, ღმერთმა ჩვენს ირგვლივ, იმიტომ ხო არ გააჩინა, რომ ჩვენ არ მოვწყდეთ ღმერთს. ანუ არის რომ ისინი არ იყვნენ, ეხლა ჩვენთან რომ ისეთი დალხენილი იყოს ყველაფერი, ან თვითონ გაჭიროებათ სიტყვაზე. აი ამ დაშვების მომენტი მინდა, რომ აი რატო დაუშვა. ეხლა ღმერთს ნამდვილად არ უხარია სიტყვაზე, რომ ჩვენ შეიძლება ესე დღეში ვიყოთ, მაგრამ არის მომენტი, რომ რაღაცას მიყავხარ ღმერთამდე, ხო, აბა თუ არ იქნება რაღაცა ჭირი, შენ ვინც ამას მოგიგვაროს, ვერასდროს ვერ მიხვალ იქამდე, ხო? აი ამ შემთხვევაში ხო არ არის ჩვენთვის ის გაჭიროება ან ის ადამიანები ჩვენთვის აი როგორც აი რაღაცა რო გიჭერს ადამიანს ამით უფალი და ხელი და რო არ გიშვებს, რომ მასთან იყო, რომ უცბად რო იციო სადღაც დაიწვევდი, უცბად მიდიხარ მასთან, რომ არ დაიწვევ. აი ეს მომენტი ხო არ არის დაშვებით ამის, იმიტომ რომ მე ხო კეთილია და მოწყალე და ახაც ის იშვება, ხო, ამით შემდეგ რაღაცა სიკეთე ხო საბოლოოდ უნდა იყოს, ხო? აი რა სიკეთე ხდება ამით ის რო იშვება, რომ შენს ირგვლივ შეიძლება ყველა ზურგი გაქციოს, ყველა საერთოდ მარტო დარჩე რა. ანუ ეს ადამიანები ხა მე ქართველებზე აქ ცხოვრობ ადამიანებზე მართლა აი გულწრფელად ვამბობ, დედას გეცე, მართლა ეგეთი მდგომარეობაა რა. საქართველოში არის ყველა მარტო. მე ნახდათ ვიცი ეს და თქვენც კარგად იცით ალბათ რომ მოდიან უბრალოდ ეხლა თქვენ არ გაქვთ იმის უფლება რომ თქვათ, მაგრამ მე რო დავდივარ ხედავ ამ ადამიანებს მამაო და რა თქმა უნდა თქვენც ხედავ და თქვენთანაც მოდიან ახსარებოდ. ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა ქართველების არის სწორედ გათითო კაცება. ძალიან გათითო კაცებული ერი ვართ და ყველა ერთმანეთი დავივიწყეთ. როცა ჩვენ ვამბობთ რაღაცა გაჭირვებას, შეჭირვებას გააჩნია, როგორი საზომით ვაფასებთ ამ გაჭირვებას. მე მინახავს ადამიანი, რომელიც ნაგვის ურნაში იქექებოდა, ეს იყო არასდროს დამავიწყდება ეს შემთხვევა ჩემს ცხოვრებაში,
როდესაც მივედი, მივახლოდი, მე თვითონ არაფერი ისეთი არ გამოჩნდა, რომ ამ ადამიანს დავხმარებოდი, მაგრამ მცირედი რაც ჰქონდა, მინდოდა რომ მიმეწოდებინა და პირიქით ეს ადამიანი დაიხარა, ხელზე თქვევა დააპირა, დაიჩუქა, დალოცვა მთხოვა და გავოცდი, ძალიან გამიკვირდა და პირიქით ეს არავითარ შემთხვევაში ეს ჩემი რაღაცა მცირედიც არ გამომართვა და მე ვუთხარი რომ მეთქი აი ხო გჭირდებათ აი ახლა აქ პურს ეძებთ რაღაცა და მოდი აი პური ვიყიდოთ ამით ან რაღაცა ვიყიდოთ და მან თქვა ესეთი რამ რომ მე ვარ ძალიან ბედნიერი მე არ ვარ ადამიანი რომელსაც მიჭირს ეს ადამიანი ნაგვისურნაში იქქებოდა მე ვარ ძალიან ბედნიერი რო ვიღაცამ ყურადღება მიაქცია და ვუკითხე როგორ კი მარა ხო აი რანაირად აი მაინტერესებს და ძალიან სულიერად იმოქმედა ამან ჩემზე და მან მითხრა ესეთი რამ მე ღმერთი მყავს ნაპოვნიო მე ჩემს გულში ღმერთი მყავს ნაპოვნიო და ვიციო რომ ღვთისთვისო აი ჩემი მდგომარეობაო საერთოდ არ არისო არცო გაჭირვება ღვთისთვის ეს მდგომარეობა არ არის რაღაცა ან ცუდი ან აუგი როგორც შეიძლება კაცობრიობა ამას აფასებდეს არა მაგალითად ეხლა ჩვენ რო გავიდეთ და ნახოთ ადამიანი რომელიც ნაგვისურნაში იქექება ყველას ლიბერალური გვექნება გულში და აი გაჭირვებული და საცოდავი და საწყალი ხო ესე იტყვის კაცობრიობა რა ეს ადამიანი საერთოდ არ თვლიდა საკუთარ თავს ასე და ის ამბობდა რომ მე ვიცი რომ ღმერთისთვის ამაში ცუდი არაფერია და მე ვარ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ მე მყავს ღმერთი და ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაგალითი იმისა თუ როგორ შეიძლება ადამიანი მიწიერ გაჭირვებაში მიწიერ განსაცდელებში მიწიერ პრობლემებში იყოს ძალიან ბედნიერი როგორ და თუ ადამიანს ყავს ღმერთი შენ ყველგან ბედნიერი ხარ მე იქ ცოტა ხანი დავყავით ვისაუბრეთ უამრავ რამეზე და იქ მანქანები მიდიოდნენ მოდიოდნენ ძვირფასი მარკის მანქანები აქეთ ზოგმა შეიძლება წყალით შემოგვასხა და ყველა სახეზე ვაკვირდებოდი ამ მანქანის მძღოლებს ადამიანებს და ძალიან უბედურები იყვნენ სახეზე აი გამომეტყველება ქონდა დაღლილი დამაშვრალი თითქოს უსიცოცხლო და უყურებდი ამ ადამიანს რომელიც რამდენიმე წუთის უკან ნაგვისურნაში იქებოდა და ეს იყო უბედნიერესი ადამიანი იმიტომ რომ მას ყავდა ღმერთი ამით რისი თქმა მინდა რომ გააჩნია ჩვენ გაჭირვებას რა კუთხიდან შევხედავთ გაჭირვებას შევხედავთ საღმრთო თვალით თუ გაჭირვებას შევხედავთ ადამიანური თვალით გაჭირვება არის ის როდესაც ადამიანი არის უბედური ადამიანი შეიძლება ცხოვრობდეს ძვირფას სასახლეში ადამიანი შეიძლება კონდეს ოქრო ვერცხლი და შეიძლება ძვირფასი ავტომობილი თუ ძვირფასი საჭმელი და სასმელი მაგრამ იყოს უბედური მაგრამ ადამიანს შეიძლება კონდეს ერთი ლოკმა პური და იყოს ძალიან ძალიან ბედნიერი დავსვათ კითხვა ვინ უფრო ბედნიერია სახარებისეული მაგალითი მოვიყვანოთ ლაზარე თუ მდიდარი ლაზარე ბევრად ბედნიერია იმ საკუთარი ყოფით ეს იმას კი არნიშნავს ჩვენ წავიდეთ ახლა და ძალით ხვალ ლაზარეს ყოფაში ჩავარდეთ მაგრამ ის მოცემულობა ის მდგომარეობა რომელიც ღმერთმა მოგმადლა რომელიც ღმერთმა მოგვანიჭა ამ ცხოვრებაში არ არის დასაყვედრებელი ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ყოფაში ნებისმიერ მდგომარეობაში ვიყოთ ბედნიერი თუ ღმერთს ვიპოვით და როცა ადამიანს ღმერთი ნაპოვნი ყავს როცა ადამიანს ღმერთი საკუთარ გულში ყავს ის ყველგან ბედნიერი იქნება ადამიანური ყოფით არ უნდა განსაზღვროთ ჩვენ გაჭირვება არის როდესაც ადამიანი არის მარტო როდესაც ადამიანი არის უსიყვარულოდ ყველაზე დიდი გაჭირვება არის უსიყვარულობა რომელიც კაცობრიობას ჭირს რომელიც ადამიანს შეიძლება ჭირდეს ამაზე დიდი გაჭირვება ვიდრე უსიყვარულობა არაფერი არ არსებობს და სხვა ყოველივე ეს მიწიერი გარეგნული მხარეები გარდამავალია და ვისთვის ეს აღიქმება გაჭირვებად და ვისთვის საერთოდ არ აღიქმება გაჭირვებად ბედნიერება არის ადამიანის შინაგან მხარეში და ბედნიერება არის ადამიანის სიყვარულში. თუ ადამიანს გიყვარს ღმერთი, თუ ადამიანს გიყვარს სხვა მეორე ადამიანი, შენ ბედნიერი იქნები, სადაც არ უნდა იყო, როგორც არ უნდა იყო და რა მდგომარეობაშიც არ უნდა იყო. მდგომარეობა კი არ განსაზღვრავს ადამიანის ბედნიერებას. ადამიანი განსაზღვრავს თავისი სულიერი მხარით საკუთარ ბედნიერებას და ადამიანი აქცევს მდგომარეობას სიხარულად და ბედნიერებად. და არათავად მდგომარეობა აქცევს ადამიანს ან ან სასიხარულოდ ან სამწუხაროდ. პირიქით, ადამიანები ვაქცევთ. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ მდგომარეობა სასიხარულოდ ვაქციოთ და მე აი ამ ადამიანმა აი ცხოვრებისეული მაგალითი მაჩვენა, როგორ უნდა იყო ბედნიერი, რომ იპოვო ღმერთი და ყველგან ბედნიერი იქნება. დიახ, ძალიან დიდი მადლობა სხვათაშორის. ძალიან კაი მაგალითი მოიყვანა და მამო, რა მინდოდა მე თქვა, რომ ხშირ შემთხვევაში სხვათაშორის ეგეთი ადამიანები არიან ბედნიერები, ვისი მდგომარეობა ჩემს იქნება შეიძლება საშინლად უბედური. ანუ აი მინახავს ადამიანი რომ აი მე რო დარდობ 10 ჯერ უფრო მეტი დარდი აქვს მაგრამ ჩემზე ბევრად უფრო წყობშიც არის ბევრად უფრო
ღირსეულადაც გადააქვს და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში აი ის კმაყოფილება, იმიტომ რომ აუცილებლად ხო არ არის რომ მაინც და მაინც აი ისა ვთქვა ფეხსაცმელებზე დარდობდიო იქამდე სანამ ვიღაცა შემხვდაო საერთოდ ფეხები რო არ ქონდაო და სულ ამოვიწყდაო ფეხსაცმელიო რა ადამიანს საერთოდ ფეხები არ აქვს შენ ფეხსაცმელზე დარდობ ხო აი ამ შემთხვევაში ხო წამიდი ის ადამიანი ვისაც საერთოდ ფეხები არ აქვს ფიქრობს ალბათ ფეხი მომცა ფეხსაცმელს სულ არ დავეძებ მაგრამ ჩვენ ეხა მაგალითად რაღაცა ხო ხდებით აი ანუ აი ვიღაცა დარდობს რაღაცა მაგარ მანქანაზე რო არ ყავს ან რაღაცა მაგარ სახზე და ვიღაცა საერთოდ იმას დარდობს რომ ღამე ქუჩაში რა გადაიფაროს არ იცის იმიტომ რომ არ გაიყინოს აი ამ შემთხვევაში მამო აი მათ მდგომარეობაში შესვლა აი მაგიტომ გეუბნებით იმიტომ ვართ რომ ჩვენი პრობლემები ვერ გადაგვაქვს რომ მარტო ვართ სხვას ვერ ხედავთ ჩვენ გონია რომ მარტო ჩვენ გვაქვს პრობლემა მარტო ჩვენი პრობლემა არის ყველაზე დიდი მართლა ეგრე არის ადამიანს რის შეატანად შეგიძლია შეიძლება იმ დონის პრობლემა გეძლევა მაქსიმუმი და ის არ გეძლევა ვიღაცას იმის აწევა შეუძლია შენ ამის მაგრამ ამ შემთხვევაში გონია და რაღაცა სასწაკვეთილი საწოდავი გამოდიხარ რომ აი ჩემი პრობლემა მარტო ყველაზე ნეტა შენი პრობლემა მოცა ვიღაცას ეტყვი ასე შემდეგ ანუ შენი გონია ყველაზე დიდი პრობლემა შენ გონია რომ ვერავინ ვერ დაგინახა შენ გონია რომ აი ყველაფერი გონია რომ შენს ირგვლივ არაფერი არ შედგა აი ამას როგორ გავექცეთ იმიტომ რომ შეიძლება შენს ირგვლივ სიტყვა ეხა მე ერთხელ დარდობდი მაგრა და შემთხვევით მოვხვდი სასაფლაოზე და მივხვდი რომ ჩემი ის დარდი რასაც დარდობდი იმათვის იქ ვიციწუნენ სანატრელი იყო აი გავცოცხლებოდი და 10 მაგდენი დარდი გქონდეს მეუნებოდნენ ალბათ იქიდან ხო წარმოგიდგენთ სანამ სასაფლაოზე არ მოხვდი და მერთმა არ მანახა რა გინდა შულო მაიზამეთ აქ უნდა იწვე გინდა მაგდარს გაიქცე აი ჩაწექი და არ გექნება პრობლემა არა ამ შემთხვევაში რა უნდა რომ მაიზამეთ ეს ხო არ უნდა დაუშვა სუფალმა რომ აი სასაფლაოზე მოხვდე რომ თქვა რომ არა ღმერთო ბედნიერი ვარ იმიტომ რომ იქ ავარ ამ წამს ხო და კაი იყოს ამ დარს გადავიტან იქ არ ვიყო მოხვდი ხო და უცოტ აი გავხედე და ო მეთქი ღმერთო ამას ხო ესენი ნატრობენ მე რაზეც ვდარდობ ხო აი ეს მომენტი თუ შეიძლება როგორ გავითავსოთ იმიტომ რომ მაინც ვიღაცას აი სიტყვაზე რაღაცა მოუვა მე სადღაც უბედურება უნდა ნახო რომ ვიღაცას შვილი მოუკვდა რაღაცა რომ შენ დაგმაყოფილდი რომ კაი რა ღმერთო კაი ჩემი შვილი ხელი მაინც მოწყდა და ჯანდაბს აგენახე იმას მოუკვდა რა მაინც ეს მაგალითი უნდა გიჩვენოს ღმერთმა რომ არიდარდო ადექი და იმას ქენი რა ქვია რაღაცა შენით მოერიდე ხო ამ შენ თავს ხო დარდი წუხილი ეს ადამიანური ფაქტორია და ლოგიკურიც არა რომ არა სულ იქნება მაგრამ ამ სასწაკვეთაში ვარ ჩავედეს და ბოლოს რაღაცა პრემაში ვარდები და ყველაზე მთავარი არის რომ ადამიანმა იმედი არ დაკარგოს აი რა თქმა უნდა დარდი წუხილი ადამიანური ფაქტორია და ის ჩვენ ყოველთვის გვექნება პრობლემა ყოველთვის უნდა გქონდეს იმედი იმისა, რომ არ არსებობს გამოუვალი მდგომარეობა, თორე ჩვენ შეიძლება უამრავ რამეზე ვიდარდოთ, უამრავი პრობლემა გქონდეს, უამრავი საწუხარი გქონდეს ცხოვრებაში, მაგრამ არასდროს არ უნდა მივეცეთ უიმედობას. ყოველთვის უნდა გვეგულებოდეს ისე და ისე ვიტყვი, უფალი, რომელიც ყველა ჩვენი პრობლემის მოგვარებაში გვეხმარება, უფალი, რომელიც გვაძლევს ძალას, რათა დავძლიოთ თითეული განსაცდელი, რომელიც არის ჩვენ ცხოვრებაში. მრავალია დარდი, მრავალია განსაცდელი, მრავალია წუხილი, მაგრამ მივანდოთ ყოველივე ზრუნვა უფალს და უფალი გამოგზრდის ჩვენ, როგორც ამას დავით ფსალმუნი ამბობს. თუ ადამიანს აქვს მიზანი და აქვს ორიენტირი ღვთისაკენ, მაშინ მისთვის ნებისმიერი პრობლემა, ნებისმიერი განსაცდელი არ არის საბაბი უიმედობისა. არამედ მან იცის რომ ამ პრობლემას და ამ განსაცდელს გადალახავს ღმერთთან მყოფობით, გადალახავს უფლის შემწეობით, უფლის წყალობით, უფლის მადლით. არ არსებობს განსაცდელი, არ არსებობს პრობლემა, რომელსაც ვერ მოვერევით, რომელსაც ვერ დავამარცხებთ, რომელსაც ვერ გადავლახავთ. თავარი ადამიანი იყოს იმედიანად და ადამიანმა არ დაკარგოს იმედი. სამი უმთავრესი სათნოება, რომელზეც საუბრობს პავლე მოციქული, ხო, ეს არის წმენა, იმედი და სიყვარული. აი ეს სამი რამ თუ ადამიანის გულში არის გაუნელებელი, თუ წმენა, თუ იმედი და თუ სიყვარული ადამიანის გულში არის გაუნელებელი, არის დაუშრეტელი, მაშინ მისთვის ნებისმიერი პრობლემა, ნებისმიერი განსაცდელი არ წარმოადგენს საბაბს უიმედობისა. არამედ პირიქით, თუ ადამიანის გულში არის წმენა, არის იმედი და არის სიყვარული, მან იცის რომ ნებისმიერ პრობლემას გადალახავს, ნებისმიერ განსაცდელს გადალახავს. რა თქმა უნდა,
ადამიანური ფაქტორით შეიძლება შეადარო საკუთარი პრობლემას, სხვის პრობლემას და თქვა რომ აი იმას ჩემზე დიდი პრობლემები აქვს, იმას ჩემზე ნაკლები პრობლემები აქვს. ეს ადამიანური ფაქტორია, მაგრამ ნებისმიერი პრობლემა უნდა გვახსოვდეს და ნებისმიერი განსაცდელი, რომელიც არის ჩვენ ცხოვრებაში, არ არის ისეთი, რომლის დამარცხებას და რომლის გადალახვაც არ შეიძლება. არ არსებობს მოუგვარებელი პრობლემები, სანამ ვართ ცოცხალნი, ყოველთვის გვაქვს საშუალება მივიდეთ უფალთან, გქონდეს სინანული, გქონდეს რწმენა ღვთისა, გქონდეს იმედი ღვთისა და გქონდეს სიყვარული ღვთისა და სიყვარული ადამიანისა. თუ ეს სამი რამ ადამიანის გულში იქნება დაუჩრეტელი და დაულევნელი რწმენა, იმედი და სიყვარული, მაშინ ადამიანისთვის არ იქნება განსაცდელი, რომელსაც ვერ გადალახავს და ვერ მოერევა. დიახ, და გრძნობი არის როგორ გახდეს ადამიანი, იმიტომ რომ ნელ-ნელა ვატყობ, რომ რაღაც აი უგზნობი ხდება ადამიანი, იმიტომ რომ ბევრ პრობლემას ვერ გადალახავს და უბრალოდ დგება და რაღაც აი ამ ყველაფერს რომ გაექცეს, გრძნობებს კლავს თავის თავში. არა და ეს გრძნობებიც უნდა გქონდეს, ხო, სადღაც უნდა იყოს სამაგალითო, სადღაც მაგალითი უნდა იყოს, რაღაცის გადამტანი უნდა იყოს, ვიღაცისათვის იქნები მაგალითი. აი ეს სამაგალითო ადამიანები აღარ არსებობენ. იმიტომ ერთი პატრიარქი რო არის და სულ აი პატრიარქი ერთი არის. ანუ უნდა იყოს 1, 2, 3 და ბევრი უნდა იყოს. ანუ სამაგალითო ადამიანები გაქრენ. ამ შემთხვევაში ვიცი რომ თან სამაგალითოც არ ფასდება სამწუხარო ჩვენ და მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი პირადი ცხოვრების ამბავში როგორ გავხდეთ სამაგალითონი, იმიტომ რომ მე თუ ამას გადავიტან, აი ის რომ წმინდა გიორგიმ დაითმინა, ის რომ ქეთევან წამებულმა დაითმინა, ისაც მამა გაბრიელმა და ასე შემდეგ უამრავს ჩამოვთვლი, ხო? აი ეს ხო ჩვენც გვინდა. ჩვენც ხო სათაყვანებელი არის მხატებთან რომ მივიდივართ, მაგრამ აი ესე რომ მოგვიხდეს ჩვენ ცხოვრებაში ეგ არ გვინდა. თან ესეც გვინდა და თან ისიც გვინდა, თან ისტორიასაც გვინდა დავჩერდ და არ მოვკვდეთ გვინდა. ამ შემთხვევაში როგორ უნდა გავხდეთ მგრძნობიარენი და აი ყოველი პრობლემის მიმართ აი ესე შემხედრნი და არა ისე შეშინებულნი უღმერთოთ და რაღაცა ისე რაღაცნაირად, ანუ სუსტები როგორ არ ვიყოთ, იმიტომ რომ ისინი ხო გამორჩეულები, ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ და მერე გამოიჩნენ, ხო? ასევე ყველა ერთი და იგივე ძალით ვიბადებით, უბრალოდ მე შემდეგ ჩვენი შესაძლებლობების და გამო უფრო ვაღუვებთ, ხო, ან წინ წავთ, ან უკან. ამ შემთხვევაში როგორ უნდა გავაღვიძოთ ეს ყველაფერი, რომ ვიყოთ სამაგალითონი. ვიცი რომ არ დაფასდებით როგორც სამაგალითონი რომ იქნებით, მაგრამ მაინც ისევე როგორც ჩვენი უწმინდესი არ დაფასდა, ბევრის მიერ დაფასდა. თუმცა ეს პლუსი აქვს საქართველოს. ჩვენი მიზანი უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ის, რომ ვიღაცის თვალში ეს არ უნდა იყოს თვითმიზანი, რომ ვიღაცის არა, სამაგალითო რომ ვიყოთ, რომ გადავიტანოთ მამაო, ხო ხდებით? აი ის ხო მაგალითი არის ჩემთვის, რომ სიტყვაზე მამა გაბრიელს უჭირდა და გადაიტანა ის ყველაფერი, ხო? ამან მე ხო სტიმული უნდა მომცე, სხვა რაღაც შემოთხოვა, მე ვიტყვი რომ მე რა მამა გაბრიელი, აი ხა მაგალითად პატრიარქი. არის ჩემთვის როგორი მაგალითი, იცით? რაღაცა რომ შემოთხოვა, ცუდი ადამიანი რომ შემხვდება ხოლმე, ვამბობ ხოლმე რომ მე კი არა, პატრიარქს არ გაუფასეს ან რაღაცა. მე ვინ ვარ და ჩვეულებრივ არ განამაქვს ხოლმე. აუ პატრიარქი იტანს და მე ხო უნდა მივბაძო მას. აი ეს სამაგალითონი როგორ გავხდეთ, იმიტომ რომ ფაქტია რომ ის ჩვენი ტვირთია და ვერ გავიქცევით, რომ დავიძინებთ, გავიღვიდეთ მაინც ის პრობლემა დაგხვდება თან უფრო მეტად. ვერ გაიქცევით, ხო? თუ შეიძლება მამო, აი ეს როგორ გავაკეთოთ, რომ ანუ ვიყოთ იმ მაგალითის ამტანები და მსგავსნი, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ ქრისტიანები, ქრისტიანობამ რაც მოიტანა და რა ის არ გვინდა. წვალება, წამება, დათმენა, ოფლი, სწორი ცხოვრება და ასე შემდეგ სიტყვაზე. ჩვენ ეს არ გვინდა, მაგრამ სამაგიეროდ ის ზიარებაზე პირველი მინდა რიგში ვიდგე, ასე შემდეგ და ბევრი რაღაცა. ეკლესიურიც მინდა მერქვას, მაგრამ ამ ყველაფერს მე ვისაც ერქვა, ამებს ხო იტანდნენ და მე ამის გარეშე მინდა ეს და როგორ გავაკეთო, ბოდიში გიხდით. ყველაზე დიდი მაგალითი გვყავს უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ეს არის ყველაზე დიდი მაგალითი თუ როგორები უნდა ვიყოთ და თუ როგორ უნდა ავიტანოთ იგივე დაუფასებლობა, იგივე დევნა. ყველაზე სამაგალითო ადამიანი, ყველაზე სამაგალითო პიროვნება, ვინც კი დედამიწას მოვლენია, ეს არის უფალი იესო ქრისტე, ხო? შეუმცდარი, შეუცდომელი, უნაკლო, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს შეუმცდარი, შეუცდომელი და უნაკლო ადამიანი, ღმერთკაცი კაცობრიობისთვის არის მიუღებელი. და კაცობრიობა მას ჯვარს აცვამს. ეს არის თითოეული ჩვენგანისთვის მაგალითი. მაგალითი უპირველეს ყოვლისა იმისა, თუ როგორები უნდა ვიყოთ მსგავსი უფლისა, აი შობის დღესასწაულის მოლოდინში ვართ ამ უდიდესი დღის და შობა, მაცხოვრის შობა, ამ ქვეყნად მოვლინება, მაცხოვრის ამ ქვეყნიური ცხოვრება იწყება უკიდურესი თავმდაბლობით, არა? უკიდურესი თავმდაბლობით ღმერთი, რომელმაც შექმნა ეს სამყარო
და როცა ადამიანი აკვირდების სამყაროს, აი ამ დიდებულებას თუ როგორ არის სამყარო შექმნილი, აი ამ საოცარ კანონზომიერებას და მე უცებ დაფიქრდები, რომ აი ამის შემოქმედი ღმერთი საქონლის ბაგას იშვება. ანუ ღმერთი, რომელმაც ასე დიდებული სამყარო შექმნა, ღმერთი, რომელმაც ასე დიდებულად შექმნა მთელი სამყარო და კაცობრიობა, არა რაღაც ძვირფას სასახლეში, არა რაღაცა ძვირფას ადგილას, არამედ საქონლის ბაგას იშვება. რატომ? იმიტომ რომ ყველა ადამიანმა საკუთარი ცხოვრება, საკუთარი მოღვაწეობა უნდა დაიწყოს თავმდაბლობით. სადაც არ არის თავმდაბლობა, იქ არ არის მადლი. მრავალი ადამიანი შეიძლება შევიდეს სხვადასხვა სათნოებით სასუფეველში, მაგრამ თავმდაბლობის გარეშე ვერავინ ვერ მიახლება სასუფეველს. ეს არის წმინდა იოანე სინელის სიტყვები და აი ეს ყველაზე მთავარი რაც ჩვენ უნდა გვახსოვდეს, როცა ჩვენ ვამბობთ მაგალითზე, როგორები უნდა ვიყოთ, თუ გვინდა რომ ვიყოთ საერთოდ სამაგალითოენ თუ გვინდა რომ გვერქვას ადამიანები, როგორები უნდა ვიყოთ მსგავსნი უფლისა და უფლის მსგავსება უნდა დავიწყოთ თავმდაბლობით. თუ ადამიანს თავმდაბლობა არ აქვს, ფუჭი და ამაოა მისი ნებისმიერი ღვაწლი და ნებისმიერი საქმე. მაცხოვარი მოდის ამ ქვეყნად თავმდაბლობით. წარმოიდგინეთ, სამყაროს მეფე, სამყაროს შემოქმედი საქონლის ბაგას იშვება და ვის ეხარება პირველი ამ ქვეყნად ღმერთის მოვლინება. მათ, ვისაც ყველაზე უბრალო და თავმდაბალი გული აქვთ, მწყემსებს, უბრალო ხალხს, ეს არის ქრისტიანობა, არის თავმდაბლობისა და უბრალოების რელიგია. ქრისტემასთან არის ვინც უბრალოა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ჩვენი საქმე, ნებისმიერი ჩვენი მოღვაწეობა, ნებისმიერი ჩვენი ქმედება, თუ არ არის თავმდაბლობით, ის არის ფუჭი და ამაო, ის არ ემსახურება ღვთის საქმეს, თუ ჩვენ თავმდაბლობით რაღაცას არ ვაკეთებთ. და როცა ვსაუბრობთ კითხვას, როგორები უნდა ვიყოთ? უნდა ვიყოთ მსგავსნი ქრისტესნი და როგორ ვიყოთ ქრისტეს მსგავსი? უპირველეს ყოვლისა თავმდაბლობით. მაცხოვრის ამ ქვეყნად მოვლინება იწყება თავმდაბლობით. მაცხოვრის მთელი ცხოვრება არის მაგალითი თავმდაბლობისა, მისი ჯვარცმა და ამ ქვეყნიური აღსასრულიც არის მაგალითი თავმდაბლობისა და მთელი მისი ცხოვრება აი ამ თავმდაბლობით არის ძალიან დიდი სიყვარულის მაგალითი. როგორები ვიყოთ? თავმდაბლად მოყვარულნი. უნდა გვიყვარდეს განუსაზღვრულად ერთმანეთი და რაც მთავარია, ყველა ჩვენი საქმე უნდა გავაკეთდეს თავმდაბლობით. თუ ოდნავ მაინც თავი აწიე, თუ ოდნავ მაინც დაიჯერე რომ რაღაცას წარმოადგენ ამ სამყაროში, თუ ოდნავ მაინც გგონია რომ ვიღაც ხარ და ვიღაცაზე შეგიძლია ზემოდან სიტყვის თქმა ზემოდან შეხედვა, ესე იგი ფუჭი და ამაოა მთელი შენი მოღვაწეობა. უნდა ვგავდეთ ქრისტეს, უნდა ვიყოთ მისი მსგავსნი ზუსტად იმ საქციელში, რომელიც საქციელიც მან დაგვიტოვა საზომად, თავმდაბლობაში და სიყვარულში. აი, ასეთი ადამიანია სამაგალითო, ჩემთვის სამაგალითო, ჩემთვის იდეალი არის ქრისტე, რომელმაც განუზომელი თავმდაბლობა და განუზომელი სიყვარული დამანახა და თუ მე ვინმე მკითხავს როგორი უნდა ვიყო, მე აუცილებლად მას მივასწავლი სახარებისკენ და ვეტყვი რომ აი როგორი უნდა იყო, ისეთი როგორიც იყო უფალი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. აი ესეთი საუბრის შემხედვარე ხალხი მიხვდება თუ პირველ გადაცემაში რატომ ყავხართ? ძალიან დიდი მადლობა, ესე უბრალოდ დავიწყე, იმიტომ რომ მინდა რომ მთელი ჩემი წელი იყოს უბრალო და ვიყოთ ის ადამიანები, რომელიც აი სხვის ტკივილში აი ექედან ნაც კი უფრო მეტად შევა ვიდრე სხვა და ის ადამიანები მომყავს სპეციალურად მე რომ რაღაცა განუგეშოთ, იცით არის ზუსტად მესმის თქვენი და ზუსტად ვიცი როგორი დარდითაც ხართ, როგორი პრობლემითაც ხართ, მაგრამ ჩვენ რო სასწაულეთას მივეცეთ, ამით ის პრობლემა არ გვარდება, თორე მივეცემოდით, აუცილებლად ვერავინ ვერ გამასწრებდა იმას, რომ მე მოვიწყენდი, მაგრამ რომ მოვიწყინე, ვერც ერთი ის პრობლემა ვერ მოგვარდა, რის გამოც მოვიწყინე. და ერთადერთი მივხვდი იმას, რომ მოშვების უფლება არ მაქვს და უნდა გავაგრძელო და გადამიტანია და აუცილებლად თქვენც გირჩევთ, რომ ყველაფერს გადაიტანთ აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ არასოდეს არ ხართ მარტო. თუნდაც ეხა შეიძლება ფიზიკურად იყოთ მარტო, ღმერთი ყოველთვის თქვენთან ერთად არის და რომ არა ღმერთი თქვენც არ იქნებოდით საერთოდ. ის რო არის თქვენთან, მაგიტომ ხართ თქვენ და მაგიტომ არსებობთ, თორემ მის გარეშე ბოროტი საერთოდ თქვენგან აფლეც არ დატოვებ და გაქრებოდით საერთოდ. ის გიცავთ. და ის არის სულ მუდამ თქვენთან. უბრალოდ თავარი ეს გჯეროდეთ და იცოდეთ. თუ შეიძლება მომო ბოლო 3 წუთი არჩე კიდე რას ვსურვით, იმიტომ რეგიონები მინდა მოვიკითხო აუცილებლად, აი ყველაზე მაგარი ხალხი, ყველაზე მაგარი სასულიერო პირები, აი ამაყათ მინდა თქვა, იწყებიან რეგიონებიდან. მოდიან რეგიონებიდან. მიუხედავად იმისა, არ მიწყენენ მე ხა ის სასულიერო პირები, ვინც აქაც არის, რა თქმა უნდა, ყველას მაინც რაღაც აი სხვა სიტყვა სოფელში, აი ამას ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იცი. ხო და იმიტომაც თან გავამახვილე ყურადღება, რომ ის სოფლის მრევლს სხვა სუნი გაქვთ, ქრისტეს სუნი გაქვთ, ის სიყვარული გაქვთ და შემორჩენილი და ყველაზე დიდი სიმდიდრეა სხვათა შორის თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქში ჩემიდან
გამომდინარე ვიციო ცოტას კარგავთ, მაინც რაღაც აქაური ცხოვრებას ხონერად ყვებით. და არ ვიცი რა. რაიონი ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი და რაიონში მსახურობა მე თვითონ სოფლის მოძღვარი ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ ამით და ყოველთვის მიამაყება და მინდა ყველა ადამიანს განსაკუთრებული მადლობა უთხრა ვინც დღესდღეობით არის სოფელში და დღესდღეობით ცდილობს არა იმას რომ წამოვიდეს არამედ პირიქით იყოს იმსახუროს მოუაროს და იზრუნოს სოფელზე მინდა თითოეულ მათგანს ძალიან დიდი მადლობა მოუხადო განსაკუთრებული სიყვარულით ჩემი საწყისო მინდა ასე მოვიკითხო ჩემი ჩაილურელები რომელმაც ძალიან დიდი სიყვარული დამანახა და მოძღვრობის მადლი შემაგრძნობინა და მინდა დამდეგი შობა მიულოცო სრულიად საქართველოს მთელ კაცობრიობას და შობის სიხარული რომელიც შემოდის უკვე მთელ კაცობრიობაში მინდა იყოს თითეული ადამიანისთვის რაღაცა ახლის დასაწყისი ახალი სიხარულის ახალი ბედნიერების ახალი ადამიანების შეძენის და ახალი სიყვარულის დამტკიცების ერთმანეთის წინაშე დამდეგ შობას ულოცავ სრულიად საქართველოს და ღვთის წყალობა და მადლი არ მოაკლოს თითოეულ მათგანს ურმესი მადლობა მომაო და რომ არა თქვენ მართლა თქვენზე დგას მართლა ჩვენ ვიღაცებს გვჭირდა რომ აქ სადღაც რაღაცები მიყვავს ქალაქში რაღაცა ჩვენზე არ დგას თქვენზე დგას უცხოეთში მყოფ ქართველებზე დგას რა თქმა უნდა საქართველოს და უცხოეთში მყოფმა ქართველებმა რაც გაუკეთეთ საქართველოს არც ერთ სახელმწიფო მოხელეს არ გაუკეთებია მაგრამ საქართველოსთვის და ბედნიერებას და ყველაფერ კაცს გისურვებთ თქვენ ხართ ძალიან მაგარი ხალხი და ჩვენ ყველა მინდა რომ დაგინახოთ თქვენ იმიტომ რომ მე რეგიონში რომ ხალხს ხვდები იქ რო რა ვიცი იქ ჩანს ყველაფერი და აი ყველანაირ სულით გიქრობენ იმისა რომ იყო ბრალიანი რა აი ყველანაირ და მაგიტომ ხართ მაგრები იმიტომ რომ ღმერთშეულია მარტო ის რომ დაგანახოს რომ შენ არ უნდა იყო ამაყი და ბრალიანი და ძალიან მაგრები ხართ ღმერთმა სიკეთე მოგცევა ბედნიერება არასოდეს არ შეუშინეთ არაფერს ყველაფერი კარგად იქნება იმიტომ რომ თქვენ მარტო არ ხართ შეგიძლიათ მოიწონოთ ფონდი ერთობა მამა თეიმურას ქორიძე იყო ჩემი სტუმარი იმ გვერდზე ეს გადაცემები აუცილებლად იდება. მე გახდით გიორგი დარასელია, ხოლო იქითა კვირას საღამოს გვეყოლება მეუფე სტუმრად აუცილებლად დაგველოდეთ. კარგად ზანდებოდეთ დროები და ბედნიერებას და ყველაფერ კარგს გისურვებთ დამდეგ შობას გილოცავთ. ობიექტივი გილოცავთ ახალ 2020 წელს.